სესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში დანერგილია უდანაკარგო წარმოების პროცესი. ყველაფერი ეს მიმართული არის იქ, რომ მეორადი რესურსები, რომელსაც უტილიზაცია ჭირდება, გამოვიყენოთ წარმოებაში. აი ამ მიმართულების მომუშავე ერთ-ერთ უბანზე ვიმყოფებით ჩვენ ახლას, სადაც ხდება მეორადი რესურსების გამოყენება. მისი მრავალ ფრაქციებში დამსხვრევა ადვილად მოცილების მიზნით. საიდანაც ყებულობთ შემდეგ ჩვენთვის სასურველ მზაპროდუქციას, ეგრეთ წოდებულ შუალედურ პროდუქტს და სეპარირებულ წესებს. ტექნოლოგიურმა სიახლეებმა საშუალება მოგცა მაქსიმალურად ამოგვეღო ლითონური ნაწილი და დაგვებუნებნა საწყობში როგორც მზაპროდუქცია. დარჩენების გადამუშავება საშუალებას გვაძლევს ბუნებრივი რესურსების დაცვასთან ერთად აღმოფხვრათ გარემოსათვის მიყენებული ზიანები.